თocom საკისეთ სიტუაციაში, როდესაც ადამიანს უხსნით ა თემას, ხოლო ის გეპასუხება თან გეציnablaდება B, C და D არგუმენტებით, რომლებიც თითქოს ამ თქვენს თემასთან კი თავში არც არის. რა შეასაქმებს? ამ ეპიზოდში სწორედ ამ პრობლემას განვიხილავ და ვიდეოს ბოლომდე კpიდებით, რომ გამოსავალსაც შემოგთავაზოთ. მოდით პირდაპირ მაგალით დავიწყებ. დაუშვათ აピრონებს ტილოს რო ბეピრონებას ესეთი რამე აღსნას რა. on სიტყვაზე მაგალითია რა თქმა უნდა. ის ამბობს რომ მზეი ამიტომ ამოდის რომ დედამიწა ბრუნოს. და ამიტომ ის ხელოვნური სატელიტები რომლებიც კაცობრიობამ გააგზავნა ორბიტაზე საჭიროა რომ ამ დედამიწის გარშემო შესაბამის ტემპში მოძრაობდეს იმისათვის რომ არასდროს არაციდეს დედამიწის გარკვეულ კოორდინატს. დაუშვათ ასეთი რაღაცის აღსნას ტილოს. მოდით ახლა დავაკვირდეთ რა კომპონენტებივიგან შედგება ეს. ის ცდილობს რომ გამოიყენოს არგუმენტი იმის შესახებ რომ დედამიწა ბრუნავს, რაც იქიდან ვიცით რომ მზე რა ხან ამოდის ესე იგი დედამიწა ბრუნავს, ვიცით ეს როგორც მოცემულობა და მეორე სიტყვაზე ხსნის რომ ნუ ახენან გამომდინარე რომ დედამიწა ბრუნავს კიდე რაღაც სხვა ამ შემთხვევაში სატელიტები ეს პიროбитиა. то даушто тест бепиронება აцვეთილებს და ეუბნება რომ როგორ თუ ზე მაგიტომ ამოდის რომ დედამიწა ბრუნავს. კი არა, როგორ იბრუნებს დედამიწა? იმიტომ რომ დედამიწა ხო პრყელია, იცხირის ეს პირონება. და андрос წარმოიქნება ერთგვარი ახალი სადისკუსიო თემა. თუ ჩემს წინა ვიდეოებს უყურეთ, იქ ნახავთ, როგორ განвихილავდი მე კომუნიკაციის აჩქარების შესაძლებლობას. ანუ გამტარ უნარიანობის აჩქარებას. როდესაც მე ვცდილობ, რომ თქვენ რაღაც აგიხსნათ. რამდენად შესაძლებელი იყო და რომ რაღაც გარკვეული წესები მოგვეგონებინა, რომელი წესების დაცვის შემთხვევაში ჩვენ შევძლებდით, რომ უბრალოდ ჩქარა გავგოგო, უბრალოდ სწრაფად გავგოგო ერთმანეთისთვის. თუ ეს ორი ვიდეო არ გინახავთ, აი ზემოთ ახლა გამოჩნდა ბმული და იმას თუ დააწვებით, იმ ვიდეოების ნახვასაც შეძლებთ. მაგრამ თუ ნახეთ, დავაგზელო თუ არა და მე მე შეიძლება ნახო. მოკლედ, ეხლა რასაც ყვები, ესეც ერთ-ერთი წესია. დავარქვიდი მეორე წესი. პირველი წესი იყო თხრობელისა და მსმენელის შესახებ. ამის ვიდეოც აger არის, უბრალოდ აი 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 აკეთ. ხოდა ახლა მეორე წესი დავაგზელებ. ანუ გავიხსენოთ სიტუაცია მთხრობელი თუ წინა ვიდეოს ნახავთ, ანუ ვიღაც ა პირონება ცდილობს, რომ ბ პირონებას აუხსნას რაღაცა. და ბ პირონება შიგნით ამ დებულებაშივე პაულობს რაღაც კონკრეტულ დეტალს, რაც არ ეთანხმება. და ახლა რა ხდება, ჯანსაღია ეს, ამაში ცუდი არაფერი არ არის, იმიტომ რომ არ არის, ანუ სანამ რამე დასყვნამდე მივულთ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა შევთავფებ. ანუ თუ ჩვენ არ შეგვილია ვიყო დარწმუნებული იმაში, რომ დედამიწა ბრტყელია თუ რგვალია, შემდგომი მსჯელობა იმის შესაძლებლობაზე, იმიტომ ამოდის შესაბამისად იმისი ბრუნვა არის ამის განპირობებელი და სატელიტები კიდე ამის გარშემო უნდა otriable-ნენ. ამაზე საუბარს უკვე აზრი აღარა აქვს, იმიტომ სმენელი, ანუ ბეპირონება აფიქსირებს, რომ მეც რა თქმა შე არ გეთანხმები. ეს ნიშნულოვანი წერტილი. ეხლა რა შეიძლება მოხდეს? რა ხდება ხოლმე ჩოლებრი დიალოგში? ჩოლებრი დიალოგში ისე ხდება რომ, ნუ აი ამ გადახვევას რომ დედამიწა, კი არა დედამიწა ბრგვალია, ეხლა რას მეოვნები რა ბრტყელია და აი ეს დისკუსია იმ ამ დროს შესაძაც იწყება, გვავიჭდება rato შეведით ამ დისკუსიაში. არადა ჩემი შემოთავაზებული წესი, რომელთა ცდილობ რო კომუნიკაცია უფრო ა ეფექტური და ეფექტური არა, უბრალოდ სწრაფი გახდეს. იმიტომ რომ ეფექტური ენიშნებოდა იმას, რომ კომუნიკაცი მე მე ქთავაზობ წეს, რომელიც წესის შედეგადაც ბოლოს რაღაც ერთ დასწრებამდე მიხვალთ. არა, მე მხოლოდ იმას გულისხმობ, რომ სწრაფი კომუნიკაცია, ანუ მეリ სითქმაც მინდოდა გადმოგეც, ახლა შენ შეიძლება იმაში დამეთახვან არ დამეთახვო. თავარია რომ არ მომხდეს გაუგებრობა რომ მე ერთ ვცდილობ რო გითხრა და შენ მეორეზემ პასუხო. ხო და ახლა ისე იმ სიტუაციას რომ დაუბრუნდეთ, დაუშვათ ეს ორი ადამიანი იყებს საუბარს იმაზე რომ დედა მეცაბო გვალია თუ ფტყელია. და როგორც წესი ამ დროს არავინ არ იმახსოვერს რატო მომხდა ეს გადახოვა. მე კი ასეთ წერტილებს ეძახი ჩანგლებს, ანუ გზაჯوارედინებს, ანუ ჩანგლები დავარქოთ, უფრო ადვილი დასამახსოვრებელი იქნება ჟღერადობით, ხო? ანუ წარმოიქვით ჩანგალი. ამ ჩანგალზე ვიცით ესეთი რამე. ნახეთ დააკვირდით. თუ ჩვენ ორივენი შევთანხმდებოდით, რომ ეხლა ვაპირებთ ამ ჩანგლის ერთ-ერთ ხაზზე გადაგადახოვას და იმ იმის დადგენას, დედამიწა ბგვალია თუ ბტყელია, ეს ხოდი იმითომ უნდა გვაინტერესებდეს რომ იმის მერე რაც დავადგენთ გვალიათ უბრტყელია დავobrundეთ პირველ თემაზე რითიც თხრობел მაანო აპირონებამ დაიწყო მოყოლა რაზედაც უბრალოდ აპირონებამ დაიწყო მოთხრო მოყოლა თუ ამაზე არ შევთანხდებით როგორც წესი ჩვენ ასეთ რაღაცეებზე არ თანხდებით ხომ და პირდაპირ გადავდივართ დისკუსიაში ისე რომ აღარ გ왁სოს ვირატომ გადავხويهთ სადმე რა მოხდა რა შეიძლება მოხდეს შემდეგ ნახეთ დაუშვათ მე ამოვიღებ ხა ან აპირონე ამოიღებს რაღაც ويكიპედიას ან რაღაცა მეცნიერულ დოკუმენტებს დაუდებს ბეპირონებას ბეპირონება გაეცნობა დაუშვათ რომ ეს ორივე შეგნებული ადამიანია და ბეპირონება აღმოაჩენს რომ მ დედამიწა მართლა წყელი არა, მაგრამ იმისათვის რომი ხtibari არ გაიტეხოს, შიგნით ტექსში ამ მეცნიერულ დასაბუთებაში იმის შესახებ რომ დედამიწა წყელი არ არის, კიდევ აღმოჩენეს რომ არც მაინდამაინც გვალი არ არის, იმიტომ რომ მოგეხსენება ხოლმე ყველას რომ დედამიწას ინდუსი გვალი კი არ არის, რაღაც უფორმო კლდის რაღაც ნატეხივით არის, გამოკიდებული კოსმოსში, ხო? და უცებ ეს ბეპირონება იმიტომ რომი ხtibari შეიძლება არ გაიტეხოს, ან უფრო ძირითადად იმიტომ რომ არ დაიმახსოვრეს, რატო გადაуხვიეს ამ დისკუსიაში, ბეპირონება იძახის, აჰა, ხო გეუბნეოდი, მრგვალი არ არის. იმიტომ რომ მრგვალი არ არის, ვიცით, კლდის ფორმაა ხო, რა, ქვასავით არის, ხო, კოსმოსში. მაგრამ ეს არ იყო მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ^{(1)} გინდა იდეალური სფეროს ფორმა გქონდეს დედამიწას და გინდა არაიდეალური სფეროს ფორმა გქონდეს და ელიფსი იყოს და ასე შემდეგ. ის ფაქტი მაინც არ იწვლება, რომ მზე მაგიტომ ამოდის, რომ დედამიწა ტრიალებს, რა. ანუ მას მეერე რაც დაaddWidgetოთ, რომ დედამიწა მგვალია, უკვე ვიცით, რომ მისი ტრიალი შესაძლებელია და შესაძავია ვიცოდრომ ზე ამიტომ ამოდის, რადგანაც იყო ჩანгалში გადახვევა. მაგრამ თუ არ დაвимиხსorget იმ ჩანгалში გადახვევის მომენტში ვისთვის გადაუხويეთ? დისკუსია შეიძლება აბსურდში გადაიზრდოს, იმიტომ რომ ეს ბეპირონება დაიწფებს, აი ხო გეომეტრიკული გვალი არ არის, შენ დაუწებ იმისათვის, რომ რაშოაშია გვალი არის თუ არა, როგორ თუ რაშოაშია ახლა სფეროსა და ქვის ფორმა შორის ვერ გაგირჩევია ბიჭო და წავა აბსურდში. მაგრამ თუ გადახვევის მომენტში ორიweni დავაფიქსირებდით გადახვევის მიზეს რგორც კი დაوادგენდით იქ რელევანტური ინფორმაციას, იმიტომ რომ დედამიწის ფორმის შესახებ უამრავ ინფორმაცია შეიძლება იყოს დადგენილი, მაგრამ თუ დაوادგენთ, თუ თუ დავიმახსოვრებთ გადახთვის მიზეს ჩანგალზე, ანუ ეს ჩანგლები წარმოიქმნება კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩანგლები წარმოიქმნება ისეთ ადგილებში, სადაც აპირონებისთან კონს ბეპირონება დაუშვათ არ დაეთანხმა და დაიწყეს ახალი თემის განხილვა. აღონდ აი აქ არის რა ძირითადი პრობლემაა რომ ჩვენ ამ განხილვაში ესე შევდივართ ხოლმე რომ არ გვაქვს შეთანხმება თითქოს ერთგვარად კონტრაქტი უნდა დავდოთ. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ავირიდებთ ამ ჩანგლებში gaugebros. თან წარმოიდგინეთ იქ რომ შევალთ ერთ ჩანგალში, იმ ჩანგალს კიდე მეორე ჩანგალი შეიძლება მოყვეს, იმ მეორე ჩანგალს კიდე მესამე ჩანგალი შეიძლება მოყვეს და ეს მუდა გвахსოდეს რომ ბოლო-ბოლო ის უნდა ჩამოიკეცოს ეს ერთგვარად და მოვიდეს ის ამ საწquis წერტილში, ანუ საწquis დისკუსიის წერტილში, ანუ თუ ჩვენი დედამიצי სიფტყელე და სიმრგვალე განвихილეთ და იქ შეinitროთ და შეведით მერე კიდე რაღაც დეტალში გადაуხვეთ, მერე კიდე დეტალში გადაуხვეთ რომ დაგვედგინა დედამიცა მართლაც გვალია თუ ბრტელია, მიზეზი რატომაც უნდა დაგვედგინა დედამიცა ბრტელია თუ გვალია, მაინც იქ ამ დედაдис რომ ბოლოს თრობელმა ას ვინც იძახა აპირონება რომ მომაც დაიწყოს საუბარი და უნდა დაეხსნა რომ რამდენად მნიშვნელოვანია რომ სატელიტები დედამიწის გარშემო სინქრონში დადიოდნენ ამ ტრიალთან ერთად რომ კოორდინატე არ დაკარგონ ანუ ამის ახსნამდე ვერც მივალთ ვერასდროს თუ კი არ დაგوامახსოვდება რომ ყოველი გადახווה თემიდან ემსახურება რაღაცა gaurkwelobis ან gaugebrobis ჩაკეცვას და ეს გადახვეები ჯანსაღი მაგнено ნახეთ, ეს რაც ეხლა მე ავხწერე, ჩანგლების პრინციპი დავარკვევთ, კარგი? მე ხომ არა салხდივად. არ გამოვა салხდიват. ანუ რაც გulisხობ რო არ გამოვა салხდივა. ორივე მხარე რო დაждება რაღაცაზე დისკუსიისთვის და გასაგებია რომ თელი ცხოვრების განმავლობაში და ყველა სიტუაციაში ყველა ამას ვერ გაიგებს და ყველასთან ერთად ასეთი დაძაბული და ჩაღმავებული საუბარი არ არის საჭირო. მაგრამ იმ შემთხვევაში როდესაც გვაქვს სურვილი რომ რაღაცას ჩაუმოდეთ და მართლა გავიგოთ عاوزაઉროთ უბრალოდ საუბრისთვის, არამედ საუბროთ იმისათვის რომ რაღაც შევისწავლოთ, რაღაცა დავადგინოთ და რაღაც უკეთესობისკენ წავიყვანოთ, ამ შემთხვევაში ღირს ძალისხმევა. ეს ძალის ხო არაფერში არ გამოიხატება გარდა იმისა, რომ ორიਵੇਂ მხარე შეთახდეს აი ამ რაღაც ელემენტარულ წესზე, რომ თუ შენ მე გამაწყვეტინე და არ დამეთანხმე რაღაც დებულებაში, რომელიც დებულებაც მე გზაში მჭირდებოდა, რომ ბოლო დასკვნამდე მივსულიყავი, კი ბატონო, განвихილოთ ის რაშიც არ დამეთანხმე, მაგრამ განвихილოთ ხოლომდა ხოლომ იმის გამო, რომ რომ შეგნით, რომ გავერკვევით დეტალებში, მე იმითი დაوادგინოთ ის წერტილი წერტილი რაშიდაც არ დამეთახვედა იქენ არ გამომდინარეობდა. თუ უბრალოდ დაიწყეთ რაღაცაზე და ამას აზრი არ ექნება. სანამ გავაგზავნიდი ამ წესებზე საუბარს, მინდა შეგახსენოთ რომ თქვენ ახლა უყურებთ გადაცემას მეოთხე კედელ. რაც ერთგვარად ჩემი სახლიდან წარმოებული პოდკასტია. აი იმისთვის რომ დაგიდასტუროთ რომ ჩემი სახლიდან არის, ნახეთ, ეხლა ძაღლებს დაგანახებთ, რომლებიც ეგ ჰილდა, მელა, მისავ არ ვიცი გარგორებულები წوانან. ვეწები რომ კადრი თავის ადგილას დავაბრუნო. მოკლედ. იმის თქვა მინდოდა რომ მე 4 კედელი არის გადასება რომელიც რომელიც აზრიც იმაში მდგომარეობს რომ მე გელაპარაკებით მეოთხე კედლის მიღმა და გესაუბრებით ისეთ თემებზე რომელიც ახ სახში მომდის ხოლმე თავში ან სახში მაქვს ნაფიქრი ან სახში ყველაზე კომფორტულად გძნობ თავს რომ გაგიზიაროთ. ჯერჯერობით სტუმრები არ ამყავს, მაგრამ ნელ-ნელა ვიფიქრებ იმაზეც, როგორ დავპატეჟო ხოლმე ესე ონლაინ ფორმატში ან რაიმე სხვა ფორმითაც შეიძლება მოხდეს ხოლმე და ველსაუბრო ხოლმე სტუმრებსაც კომუნიკაციის და იმ მეოთხე კედლის სახებ რომელიც ადამიანებს ერთმანეთს ერთმანეთისგან ასე ვთქვათ აშორებს. ანუ თქვენ გამოიწერეთ ჩენი YouTube-ის არხი, Podcast Hub-ის არხი და იქვე პატარა ზარის ღილაკიც არის, იმასაც დააჭერთ. მაინტერესებს, გქონიათ თქვენ ესეთი სიტუაცია, როგორიც მე აღწერე? ანუ ძალიან თეორიულად მოგეჩვენათ ის, რაზედაც მე ვილაპარაკე თუ პრაქტიკაში შეგიძლიათ იდენტიფიკაცია მოახდინოთ იმ ისტორიებისაც, რომელსაც თქვენ რაღაცას გავსი დაგემარხდით. გასაგებია რომ ეხლა მაინდამაინც შესაძლოა იქ დედამიწაზე და პლანეტების ბრუნვაზე და დედამიწაზე პყელიაზე არ ყოფილყო და ამარა თუ შეგიძლიათ რომ მაგალითი მოიყვანოთ კომენტარებში, აი თქვენ შემთხვევაში როგორ ყოფილა ეს გაუგებრობა, ძალიან საინტერესოა და მეც ვეცდები რომ გიპასუხოთ. მაგალითად მეოთხე კედელი და ტურისტვის არის ეს გადაწება, ამაზე საუბარი, გვერდზე გადავწიოთ და დააუბრوندეთ თავარ თემას. ანუ იმ მეორე წესს რომელზედაც ლაპარაკობთ ეხა დანამდვილებით მე ვერ მეცოდინება რომ თქვენ ის ვიდეოები რომლის გაგზელებაც არის თან, ნუ გაგზელება როგორ ერთმანეთის შემოსებელი არის, მაგრამ არ ვიცი ისინი ნანახი გაქვთ ვარა მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის რომ იქ პირველ წესს საუბრობს, სადაც პირველი წესის მოკლეშინა არის დაახლოებით ასეთი იქნებოდა. მაგრამ თუ მოკლეშინა არ შეardinდათ, აი აქ აი აქ დამოჩდება, აი აქ გამოჩდება ვაიმე აი აქ საბრაც გამოიჩდება მოკლედ ის ბმული სადაც შეგიძლიათ ეს ვიდეო ნახოთ მაგრამ ერთის ისეთქით აკაც აგიღწეთ ანუ კომუნიკაციის დროს ყოველთვის არის ხოლმე ამხსნელი და გამგები, ანუ მთხრობელი და მსმენელი, ესე ესე ვიწახი. და ხშირად პრობლემა ზუსტად იმაში მდგომარეობს, რომ ორივე მხარეს ეჩვენება, რომ თვითონ ხსნის რაღაცას და მეორემ უნდა გაიგოს და თუ კი ორივეს ესე ეჩვენება, რომ მაგitsa მეც ხსნი და იმასაც გონია, რომ ის ის მიხსნის რაღაცას, არცერთი ჩვენგანი არ არის ორიენტირებული, რომ გაიგოს. და შეসামოუშთ არ ხდება გაგება. აი რომ ამბობენ ხოლმე რომ ერთმანეთს პასუხობენ, ა ერთმანეთს უსმენენ, რომ უპასუხონ და არა იმისთვის რომ გაიგონო, ხო? არაფერი, უბრალოდ მარტივია უგებრობა. ორივე გونية რომ არის მთხრობელი და ის ვიდეო ზუსტად ამ პრობლემას ხსნის. და იმ ცოტა გამოსავლსაც გვთავაზობს, როგორ შეიძლება ესეთი სიტუაციიდან გამოძვრეთ. და იმ მთხრობelis და ა სმენელიის პრინციპს თუ მიდგომას თუ დაუკავშირებთ ეხლა რაზედაც ვილაპარაკე, ანუ იმგალითს, როდესაც ჩანგლები წარმოიქმნება, ერთმანეთ შეაოსებს. იმისათვის რომ ის შეისოს, მოგიწევთ ალბათ იმ ვიდეოების ყურება და პლეილისტი არსებობს ჩვენ არხზე და ნახეთ. მაგრამ შევსება დაახლოებით ესე ხდება რა. ის ვინც დაიწყო დედამიწაზე საუბარი, ის არის მთხრობელი, მეორე სმენელია, მათ უკვე რაღაც და პრინციპი აქვს რომ სმენელმა იცის როდის შეიძლება რომ გაწყვეტინოს თხრობელს და ეს თხრობელმაც იცის როდის შეიძლება სმენელთან სმენელს არ მისცეს გაწყვეტინების შესაძლებლობა. მაგრამ თუ თხრობელმა ჩათვალა რომ ამ ჩანგალზე გადახოვ არის, იმიტომ რომ ნიშნავანი დეტალი არის. მაშინ ისინი გადაуხოვნენ ამ ჩანგალზე. მაგრამ ჩანგალზე გადახოვის დროს იმათემა ხსოვებათ რომ რისთვის გააკეთეს ეს. იცის რგორც გრამატიკა ჩვენ სწ خورებაში დააკვირდით, ეხლა გრამატიკის წესები მარტო ერთმან ხარებრო დაიცვას და მეორე მხარესთან არ იყოს შეთახმებული, ალბათ არ გამოვა, ხო? ანუ ვერ გაუგებთ ერთმანეთს. უბრალოდ სულ ამობხომ ვიდეოებში, გაგებით კი გაუგებთ, მაგრამ ძალიან ნელი იქნება ერთმანეთთან კომუნიკაცია. ყველა წესი ერთად, როდესაც შეიკურება, თუ ამ წესებით ყველა მონაწილე, დისკუსიის ყველა მონაწილე ითამაშებს, ასე ვთქვათ. არც წწენა იქნება საუბარში, არც გაუგებრობა იქნება. ანუ იქნებ ამ ხოლოს წესები. ეცარმოთ გინდათ ვიღაცას რო ეწინოს, რომ შენ გრამატიკულად რაღაც უთხარი, ან იმან გრამატიკულად რაღაც არასწორად თქვა და შენეოვნები ვერ გავიგე, ეს გრამატიკულად რა იყო. მოკლედ ახლა დავამგოლებ ამ ვიდეოს, გამოიწერეთ ეს არხი, თუ კითხვები გაქვთ, დაამიგვით კომენტარებში და მე შევეცდები, რომ ყველამათგანზე გავცე პასუხი. შემდეგ ვიდეოში კი ვილაპარაკებ ისეთ უცნაურ ფენომენზე, როგორიც არის საუბრისას ისა ესა იმით ამით დიალოგი ხოლმე. ანუ რას გულისხმობ? ნახეთ, ზოგი ადამიანმა იცის ხოლმე, რომ თავის გონებაში გულისხმობს იმაში, ამაში რას გულისხმობს. და ლაპარაკის დროს გეოვნება, აი ის რომ წავიღეთ იქ და იმიდან რომ ამოვედით და წავედით აქეთ, აი ეს ფენომენი არსოს, ეხლა მე რა თქმა უნდა უტრირებულად გავაკეთე, ეხლა ამდენ გავგებარ გავგებარ სიტყვებს. არავინ არ თმაროს, მაგრამ ხშირი შემთხვევაში არის ხოლმე, რომ ადამიანის თავისი კომუნიკაციის დროს ივიწფებს იმას რომ მეორე მხარეს თкладბოლომდე არის მის მისთვის share-ებული ინფორმაცია და არ იცის რა გულისხმობ სიტყვა იმას ამას ამით ამით და იმ დღესით რომელი დღე იგულისხმება კერძო და ზუსტად ამ პრობლემაზე ვისაუბრებ შემდეგ ვიდეოში მაგრამ ის რომ ნახოთ ზარის დიალოგს უბრალოდ დააჭიროთ გამოწერის ღილძე რომ არ გამოტოვოთ მადლობა რომ ისმენთ და კიდევ ერთხელ შემდეგ ვიდეოში მოგემშვიდობებით.